Ve Գիորգի վեր դատուկի շուիլ դա շեմդեգի թեմա Microsoft Word-ში გახლავთ DropCup-ი, რომელიც ძალიან საინტერესოა. Ამისათვის მოდი დავდგეთ პირველ აბზაცზე, მაგალითად პირველ აბზაცზე, თუმცა შეგვიძლია მეორე, მესამე, ნებისმიერ აბზაცზე. Ავიჩეთ ძანება DropCup-ი და ნახოთ ან პირველი, ან მეორე. Ну ту აკვირდებით პირველის არჩევის შემთხვევაში ის მხოლოდ პირველი აბზაცის წინ დგება დიდის ასო პირველი სიტყვის პირველი ასო ხოლო თუ ავიღებთ პირველ ბძანებას მეორე ბძანებას მაშინ ხედავთ რომ გარეთ მინდორში გადის ეს ბძანება მოდი ჯერ ავირჩეთ ჩაოლებრივ დროპკაპი და დავაკვირდეთ რა მოხდა მოხდა ის რომ ეს ტექსტი დაიწერა უფრო დიდად რომელსაც აქვს თავისივე შესაძლებლობები შევუცვალოთ მენიუში წარწან ფონტი გავზარდოთ ის ან დავაპატარაოთ და ასევე გეტყვით რომ არის შესაძლებელი insert menu-ში ძანება drop cup-ის დახმარებით drop cup option-ში შევიდეთ და შევარჩიოთ სწორედ ასეთი სტანდარტული ანუ ამ ფორმის ჩვეულებრივი თუ ავირჩიოთ მაგალითად მეორე ან მესამე ვარიანტები რომელიც იქაც ქონდა ხომ ავირჩიოთ ფონტი ავირჩიოთ რამდენ ხაზზე იყოს განთავსებული მოდით ავირჩიოთ მაგალითად 10 ხაზი მაქსიმალური რაოდენობა 10 ხაზისა და distance from text-ი შეგვიძლია მივცეთ დაუშვათ 0.3. Okay. და აი როგორ ხედავთ, ასე მოხდება. V, video და ესე გრძელდება კონკრეტულად ტექსტი.